მოგესალმებით ქალბატონებო და ბატონებო. აი ჩვენ შემოგთავაზებთ ძალიან ძერსკულ და სვეტსკულ პოეზიას. მე გახლავართ პოეტი თემექს შეუჩერებელი და ასევე ჩემი მეხოტბე გივი შეუკავებელი. იგივე გიკექსა. გიკექსა, დავიწყოთ, დამადევი ფონი. დებილო, ზესტა ფონი კი არა, ფონი უბრალოდ. აუ, ბოდიში, თემექს, ხო იცი ეს მერევა ფონი და ზესტა ფონი. მიდი რა გიკექს მალე ფონი. ფეხი დამადგით. ფეხი დამადგით. ნიკამ, ზურამ თუ გელამ, ოღონდ იცოდეთ სულელებო, ფეხი დაიწმინდეთ ყველამ. აი მე ჩემს თავს ფიცავარ. დიეტაზე რო არ ვიყო თემექს, აი შეგგახრამუნებდი. ხო, კარგი იყო. დამიჭი ეხა მე. მიდი გიკექს. ცხრა ლახვარი რომ დამარტყან ცხრაჯერ გულში, რა სიკვდილი გადამარჩენს თემჩო, ჩემ თავს გაფიცებ სულის გავლით გულში. ბრავო, გიკექს, აი რემბრანტი ხარ რა. სპასიბა. მეც მოყვები ერთ. ყველა ადამიანს აქვს პრობლემა თავისი. გიკექს წავედი ჩავიფსი. ზელანდიას აქვს მაგარი ჰაკა. პაკა, დამელოდე თემექს.